მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. Taros არხის სტუმრებო, Taros არხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით Taros არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება Salvador Dalis Taro. Ჩემი უსაყვარლესი Taro, ყველაზე მაგიური, ყველაზე ინფორმატიული, ყველაზე იდუმალი. Ძალიან ბევრი სიმბოლოებით, ძალიან ბევრი ინფორმაციებით, ძალიან ბევრი რაღაცა მინიშნებებით. Moglet. Saubrobt ase temaze. Ki an ara. Ki tu ara. Pirat urtiertobasan dakavshirebit, modit shevegitkhot. Pirat urtiertobasan dakavshirebit, aba vnakhot. Shemde gadavidet karierazze, shemde gadavidet jamtelobaze da bolos tken shanapikrze rasas tken gegmavt. Vnachot, aba pirat urtiertobas rogor khedavs, tkvens romantiul urtiertobas, chapikrebul pirovnebasan dakavshirebit, gamova rame tu ara. Gagzeldeba tu ara urtiertoba, shedgeba tu ara tkveni ertat qopna, perspektiva, momavalshi kho, vnachot aba. Vnachot, darchit videos bolomde, miqoret misminet, sheliba tkveni khot is adamen, vizedas rezonirdeba es informatsia. Agretve gamoizeret Taros arxi, rom iqot sruluplebiani tsevrebi da kondet stoma chems ai am sajaro gashlebtan. Tkveni romantiuli urtiertoba ganxortsildeba ise tu ara, rogorc tkven gindat, vnachot aba. Es ari argani orianis kvertxebi, nakhet. Titkos iseti urtiertoba chas rtuli. Toksiulic albat. Toxiulit savaraudot. Ეს არის შეჩერებული ურთიერთობა, რომლისგანაც იყურებით უკან, ხო? Მაგრამ პერსპექტივა გაქვთ თქვენ. Ძალიან კარგი პერსპექტივები გაქვთ. Კარიერული, დაოჯახების, კარგი პარტნიორის, უკეთესი პარტნიორის ყოველ შემთხვევაში. Მაგრამ თქვენ იყურებით უკან. Უკან იყურებით წარსულში, სადაც გეგულებათ ადამიანი, რომელმაც ვერ გაამართლა თქვენი იმედები, სამწუხაროდ. Ძალიან გწდებათ გული. Ის თვითონაც გრძნობს თავის უნიათობას. Მოდით ვნახოთ აბა ამ ურთიერთობას რა ეშველება და გვხედავს ახლა. Ნახეთ, ეს ამოვიდა, ეს პიროვნება ამოვიდა, აი როგორც შეუმდგარი პიროვნება, მაგრამ აგრესიული. აგრესიული, გაღიზიანებული, არ არის გამორიცხული, რომ ეს ადამიანი იყოს დამოკიდებული წამალზე, მოსაწევზე, სასმელზე და ასე შემდეგ. Მოკლედ, არაფრის შეცვლა არ უნდა ამ ადამიანს. Არაფრის შეცვლა არ უნდა. Უკეთესობისკენ არ უნდა ნაბიჯის გადადგმა. Ცხოვრობს ისე როგორც უნდა. Დაბა ვნახოთ, რას მოგიტანთ თქვენ ამ პიროვნებაზე ფიქრი. Რას მოგიტანთ თქვენ ამ პიროვნებაზე ფიქრი? Იცით რა არის თქვენ ამ პიროვნებაზე ფიქრში? Კარგავთ უმნიშვნელოვანეს დროს. Ძვირფას დროს და ძვირფას შანსაც. Არა ერთ შანსს. Ძვირფასი შანსი შეიძლება უკვე გაგიშვიათ ხელიდან ეს შანსი. Და კიდევ არის მომავალში ასეთი რაღაცა, რომ შეიძლება გაუშვათ ხელიდან ეს შანსი, პერსპექტივა ბედნიერების. ეს მამაკაცი გართობის არის რა. გართობის კაცია და დაეხსენით ჩემო კარგო, იმიტომ რომ ძალიან ძნელია კი მესმის ძალიან ძნელია რომ დაეხსნათ, იმიტომ რომ ძალიან ის არის მიმზიდველი, ქარიზმა, შარმი აქვს, ნუ ძალიან. ძალიან ისეთ ბედნიერი წუთები გახსოვთ მასთან და ბედნიერი გატარებული ბედნიერი დღეები, ბევრი დღეები. ესე მისტიური ადამიანი, იცით? რაღაცა მაგი აქვს, რაღაცა მიზიდულობა აქვს, რაღაცა ბუნებრივი მიზიდულობა. Სხვადასხვა ის უკვე მინდა გითხრათ რომ აი ეს პიროვნება არ არის სუფთასული, იცით? რაღაცა თავისი დაფარული ისინი აქვს, რა ქვია, ხასიათები დაფარული, რომელსაც ბოლომდე არ იხსნება. ბოლომდე არ იხსნება ეს პიროვნება. Da, ბოლომდე რო გაიხსნას, ხო დარწმუნებული ვარო თქვენ არ მოგეწონებათ და ზურგსაც შეაქცევთ, იცით? ეს პიროვნება, რომელიც არის შეძლებული, რომელსაც აქვს კარგი ფინანსური მდგომარეობა. ნახოთ აბა მისი ამ პიროვნების მომავალი, მაინტერესებს.
Dak. Iți trari, ertat ce anhart, titkos, imitru, atianis monete biamovid, aba raznișnaus, esargani, nahit, atianis monete biamovid, ezer, da, ujahiba, da, ertat copna, aba nahut, ramdinat, realurie, ramdinat, perspectiva și a eseti, tkveni ertat copna, nahut, aba. Ho. Iți aset sunt gomare o bază, titkos, e sadamianit, oțnebobs, magram, rahat, ar ușlis, hels. Ușli sragața hels, sa va rău tot meu picroprom, aba mi s-a mai pirune bătu ce mai interesez. Mirața ușli hels. Helișem și el factore, bia seriozul, tan aramarto erti. Erti ararise, helișem și el factore, ezer bevri. Bevri adamiene, bi situația, da, se șemdec. Rom tkventan igos aisem shvidobiana da ert ojakhat. Tumtsa tsalke aghebuli es adamiani aris zlieri, nakhet. Rogorc magi ise chans, chven saubrobt konkretul pirovnebaze, romelzedats tkven gefikrebat. Es ari piradi urtiertoba. Ese igi, chveni saubris tema. Mokhteba tu ara. Aris tu ara perspektiva da ushvat, kho? Ekhla saubrobt pirad urtiertobaze. Aba vnakhot. Perspectiva, bolo-bolo, aris tu arat, kveni ertat qopnis perspectiva, aba vnakhot. Ak chans, dialogi, laparaki, da perspectiva, ki batono, aris perspectiva. Aris perspectiva, rom tkven ertat iqot, icit. Magram, es perspectiva, icit, rogor ganvitardeba, didi tsalisxmebit, didi aktivobit, didi mondomebit. Moklet brzola ikneba saciro. Ai amaze vitqodi magalitat ro vardi ueklot vis moukrepiao. Ai zustat iseti situatsia. Vardi ueklot vis moukrepia. Rtuli situatsia, magram tken shegizliat ro tken jqvaze tsamoiqanot. Anu ese igi romantiuli urtiertoba, perspektiva, iknebit tu ara ertat. Ai nakhet. Iknebit. Amovarda. Mze, ეს არის მე-19 არგანი, მზე ბედნიერება. Სხვათაშორის სამყაროდან დიდი შეცევნა გაქვთ, დიდი მხარდაჭერა გაქვთ სამყაროდან. Ასე რომ რომანტიული ურთიერთობა, პასუხი კი. Შემდეგ, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. Რა მოდის მომავლიდან, აბა ვნახოთ, გადაწყდება სათქვენოდ კი თუ არა. Აბა ვნახოთ, კი თუ არა. Თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის Taro. Cariera, biznesi, finanțebi. Sfacuie ca nașit asua. Finanțebi tanda gau și rebit, ca ce not. Finanțebi tanda gau și rebit, hrișeț evna gau tu zarmazari. Nahet monetebi. Erti ori de sami. Monetebi. Aiese. Nu amazemet iraki pasuhot. Ratkmaundaki. Ratkmaundaki. Ფრიშეწევნა და სურვილის ასრულება კარიერასთან დაკავშირებით მომავალში პასუხი კი. Შემდეგ ჯანმრთელობა, ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობა, გამოჯანმრთელება, აბა ვნახოთ. ვიღაცა ქიმიოთერაპიას გადის, ვიღაცა რაღაცა მკურნალობის კურს გადის, ვიღაცა მისასვლელია ექიმთან, აბა ვნახოთ. თქვენი გამოჯანმრთელების თემა. Გამოჯანმრთელება კი თუ არა? ღმერთმა დაგიფაროთ რომ არა იყოს, ხო? Აბა ვნახოთ პასუხი. პასუხი ყველაფრიდან არის გამოსავალი, ჩემო კარგებო. Აბა ვნახოთ ჯანმრთელობის თემა. კი თუ არა? გამოჯანმრთელების თემა. გამოჯანმრთელების თემა, განახლება ხდება თქვენი ორგანიზმის განახლება, შეიძლება ითქვას გასუფთავება, რეაბილიტაცია. Ar არის გამორიცხული რომ აი ეს გადასხმები თუ რაღაცებს რაკეთებენ. Გადასხმები, გადასხმება ძალიან კარგი შედეგი მოგცეთ. Ringeri და ფიზიოლოგიური გადასხმები. Ამ დროს სუფთავდება სისხლი. Სისხლი რო სუფთავდება, გამოჯანმრთელებაც იწყება. Მთავარია იყოს სისხლის სუფთა. Თუ სისხლია სუფთა, იქ უკვე ჩათვალეთ რომ უკვე გამოჯანმრთელების პროცესები ერთვება და სხეულის გასუფთავება ხდება. Სხეულის გასუფთავებით იწყება გამოჯანსაღება და გაჯანმრთელება. Aba vnakhot tkveni siharuli gamojamrtelebastan dakavshirebit.
რაღაც ემოციური საკითხი ჩანს, ემოციები, ემოციური ფონი უნდა მოაწესრიგოთ, იცით? თქვენი გამოჯანმრთელება ჩანს, მაგრამ აი თვითონ ეს ემოციური ფონი თავი დააღწიეთ როგორმე, თავი უნდა დააღწიოთ როგორმე ამ ემოციურ რაღაცა დაძაბულობას. იმიტომ რომ ეს ემოციური დაძაბულობა იმუნიტეტს აფიქებს, იმუნიტეტს აგდებს, ადამიანის იმუნიტეტს ქვემოთ და ასუსტებს. ამიტომ ნერვიულობა განცდები უნდა მოიშოროთ, მოიშალოთ და ნეგატიური აზრები. ესე იგი, თქვენი ემოციური ფონი უნდა მოაწესრიგოთ. Და გარდა ამისა, ორგანიზმი უნდა გაასუფთავოთ, რომ სისხლი იყოს სუფთა. Შემდეგ ვნახოთ ახლა შემდეგი საკითხი. თქვენი ჩანაფიქრი ვნახოთ, ესე იგი, რასაც თქვენ გეგმავთ, რა გაქვთ თქვენი ჩანაფიქრი მომავალში, აბა ვნახოთ. Რას თქვენ გაქვთ ჩანაფიქრი, აბა ვნახოთ. Პერსპექტივა. დიდი პერსპექტივა გაქვთ, რომ თქვენი ჩანაფიქრი აისრულოთ. შეხედეთ, რვიანის კვერთხებია. Რვიანის კვერთხები, დიდი ძალის ხმევა, მაგრამ ეს არის ღვთის მადლიც. ღვთის მადლი, რომელიც იშვიათად ეძლევა ადამიანს, აი ეს პერსპექტივა უნდა გამოიყენოთ, შემოკარგებო. ეს პერსპექტივა იშვიათად ეძლევა ადამიანს. ეს არის შეიძლება ცოდნით მიაღწიოთ რაღაცა, შეიძლება დიალოგი დაგჭირდეთ. Მოკლედ, აი რაღაცა ძალის ხმევა, რაღაცა ნაბიჯები, აი ეს ბერკეტები, რაც თქვენ გაგაჩნიათ ბუნებრივად. Ცოდნა არის თუ აქტივობა თუ რაც არის, მუშაობა, შრომა თუ რაც არის. ტუზის თასები ჩანს, გამარჯვებით მოპოვებული დიდი, აი ნახეთ როგორც მაგიისი ამოხედით. თქვენ შეგიძლიათ თქვენი ჩანაფიქრი ნებისმიერ სიტუაციაში აისრულოთ, იმიტომ რომ თქვენ ხართ უბრალოდ მაგი. პირველი არკანი არის ადამიანი, რომელსაც გააჩნია სხვადასხვა ბერკეტები, სხვადასხვა საშუალებები, სამყაროდან ნაჩუქარი თვისებები. დიდი პოტენციალი გაქვთ თქვენ. დიდი პოტენციალი, თუ არადა დაფიქრდით თქვენ. იცით რა არის სამყარო, ჩვენ ყველას გვაძლევს თავიდან, რომ მოვევლინებით ხო ქვეყანას, ხო? ჩვენ უკვე გვიდევს ათასნაირი ტალანტი, ნიჭი. ცხოვრების მანძილზე ჩვენ არ ვაქცევთ ყურადღებას აი ამ ჩვენს ტალანტებს და ეს ტალანტები ცლუნგდება და ძალიან ისე, ასე ვთქვათ, ნულდება. რასაც არ გავარჯიშებ, ის კვდება, ხო? ამიტომ დაუფიქრდით, აბა თქვენ რა ნიჭი გაქვთ, რისი ნიჭი გაქვთ. და აქ ჩანს მრავლობითი ნიჭი. ზოგს აქვს დიპლომატიის, ზოგს აქვს მეტყველების ორატორობის ნიჭი, ზოგს მხატვრობის, ზოგს მუსიკის, სიმღერის, ცეკვის, ხო? აი ადამიანს რამდენი ისინი აქვს უნარები, ხო? თქვენც რაღაცის უნარი გაქვთ, რაღაცის. შეიძლება დიპლომატიის, ლოგიკის უნარი გქონდეთ, თქვენ არ არის გამორიცხული, რომ ლოგიკა შეგეძლოთ, შეუდარებელი. და ეს ყველაფერი უნდა გამოიყენოთ. მზე. ამოვიდა 19 არკანი, გამარჯვება. აი ნახეთ თქვენ ჩანაფიქრი, თქვენი ჩანაფიქრის შესრულება, ასრულება. ესე იგი, ნახეთ, თქვენი ჩანაფიქრისთვის ამოვიდა. რვიანის კვერთხები, პერსპექტივა ძალიან კარგი. მაგი და მზე. აი ესეთი სამი არკანისგან შემდგარი პროგრამა. შეგიძლიათ დაასკრინოთ, შეინახოთ. ეს არის თქვენი, ასე ვთქვათ, როგორც გზამკვლევი თქვენი მომავლისთვის. პროგრამა ერთგვარი ფორმულა, რომელიც შედგა ტაროსგან და ეს არ არის ხელწამოსაკრავი, შემოკარგებო, ეს შეინახეთ მობილურში და ეცადეთ, რომ ნუ ყველას მოაჩვენებთ, ეს იყოს თქვენი, როგორც სამყაროდან აი ესეთი საჩუქარი, რომ ამან იმუშაოს. შეგიძლიათ დახედოთ, რომ გადაუღებთ ფოტოს, რომ დასკრინავთ, ახლოდან მოიტანეთ და დააგვირდით რა ხატია. შეგიძლიათ მედიტაციაც გააკეთოთ აი ამ თითოეულ არკანზე, ამაზე ცალკე, ამაზე, ამაზე. მოკლედ თქვენია ეს. აი ესეთი ინფორმაცია იყო სალვადორ დალის ტაროსაგან და ჩვენ ვისაუბრეთ კი თუ არაზე, სხვადასხვა სიტუაციაში, კი თუ არა. პერსპექტივები. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, დააწკაპეთ. თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია პირველ რიგში თქვენთვის, როცა ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის. ჩემთვის, როგორც სამოტივაციოთ, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის.
Rachel Heva personalul a Arus Gardis Garsip Surul Tatui Shegal Senep Chen telefonist numer, Hutic Hratzhra, Hutic Vidis Vidis, Samiot Hisami, Vimeorep Hutic Hratzhra, Hutic Vidis Vidis, Samiot Hisami. Tamire Getami Mesiget, Taut Katrosati, dat când îți cauți la Taro, tu când s-a vezi șechit, când îți cauți veceartul lobit, ușul lot când îți tonda sau șechit, când s-a rostit, da mire, tu pasul heps, aia se mușaut, ase mușaut personalul a Taros Gardis Gashlis Tros. Minda gisurot, jump teloba, pe dinere, pe argat opna, da, tu ești ce înseamnă conodet. Vom avea o șapă dramă.